პირეთერშია ქრონიკა 800-ზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან. საღამომშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამომშვიდობის ავაჯამებს საინფორმაციო დღეს. საქართველოს ნატოს ფასეული პარტნიორია. ჩვენ გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს ბუქარესტში 2008 წელს. ყარად ვართ ერთგულები ამ გადაწყვეტილების და ვაგრძელებთ საქართველოს ძალისხმევის მხარდაჭერას ნატოში გაწევრიანების კუთხით. ალიანსი მხარს უჭერს საქართველოსში მიმდინარე მედიაციას. ნატოს აღელვებს ბოლოდროინდელი პოლიტიკური მდგომარეობა საქართველოში და მოელის, რომ საქართველოს დემოკრატიულ სტანდარტებს მიემხრობა, როგორც ეს წინა წლებში ხდებოდა და პოლიტიკური განსხვავებები დიალოგის გზით გადაიჭრება. იენს სტოლტენბერგის გზავნილები და მთავრობის მეთაურის ვიზიტი ბრიუსელში. საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ევროპას კითხვები არ აქვს. საპარლამენტო არჩევნები იყო სამართლიანი და დემოკრატიული, წერტილი. შარლ მიშელის წარმომადგენელი მხარეებს თბილისში კიდევ ერთხელ ხვდება. ახლა ყველამ უნდა აჩვენოს პასუხისმგებლობა. ეს უნდა გაკეთდეს მოქალაქეებისთვის, მომავალი თაობებისთვის. რა შედეგით დასრულდება ჩვენი დიპლომატის მედიაცია? ნემჯერა იმ კონსტრუქციული სახელმწიფოებრ მოაზროვნე ოპოზიციონერების, რომლებიც გადაწყვეტენ, მიიღებენ გაბედულებს და შეუერთებიან პარლამენტს. ევროკავშირის ასოცირების საბჭო საქართველოს პროგრესს იწონებს. ხაზგასმით არის დაფიქსირებული საქართველოს ევროპული მისწრაფება და საქართველოს ევროპული არჩევა. რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ ერთი მყარი დასტური ქვეყნისთვის? ცვლილებები სატრანსპორტო პოლიტიკაში. ის მოქალაქეებს, რომლებიც მეტროში და ავტობუსში შეღავათიანი ტარიფებით სარგებლობდნენ, ანალოგიურად შეღავათით სარგებლობა შეეძლებათ მიკროავტობუსებში. თბილისის ავტოპარკი წლის ბოლომდე სრულად განახლდება. მთავრობის მეთაურის ბრიუსელში ვიზიტი ქეთევან ქარდავა ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. საპარლამენტო არჩევნები, პარტნიორების შეფასება და ოპოზიციის შეცვლილი რიტორიკა. ნათია სონგულაშვილი შემოგვერთება რამდენიმე წუთში. დედაქალაქის სატრანსპორტო პოლიტიკა ნუცა ტრაპაიძე სიახლეებს გაგვაცნობს. ამ წუთებში დასრულდა მხარეებს შორის დიალოგის მორიგი რაუნდი შვედი დიპლომატის ჩართულობით და კომენტარებს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში. თქვენ კითხვაზე შემიძლია ესეთ პასუხი გაქცეთ. ჰქონდა ძალიან რთული მოლაპარაკებები, შინაარსიანი, მაგრამ ძალიან რთული მოლაპარაკებები, რომელიც გაგრძელდება ხვალ. სხვა კონკრეტიკას ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ უმნიშვნელოვანეს და ძალიან კომპლექსურ პრობლემებზე, რომელიც მოითხოვს ძალიან მნიშვნელოვან კომპრომისებს და ეს არის რთული პროცესი. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ხვალ ამ პროცესს, რომელიც დღეს იყო ძალიან რთული. კიდე მინდა გავუსახაზი, რომ ვერანაირ მსგავს კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხს ვერ გაქცემ. თქვენ შემიძლია გითხრათ, შეგიძლიათ ჩამოთვალოთ ყველა საკითხი, ვერცერთ მათგანზე პასუხს ვერ გაქცემთ. იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ პაკეტურ შეთანხმებაზე, მინდა ხაზი გავუსვათ, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ყველა საკითხზე. სათითაოდ რომ ჩამოთვალოთ ახლა და მთხოვოთ პოზიცია თითოეულ საკითხზე, მე ამ პოზიციას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს, მოლაპარაკები არის ძალიან რთული, შინაარსიანი, სასარგებლო დღე იყო მართლაცარისით, მაგრამ ძალიან რთულად მიმდინარეობს გამომდინარე საკითხების სირთულიდან. პროცესი გრძელდება ხვალ, დანარჩენ დეტალებს ვერ მოგახსენებ. რა კითხვა? ყველა პრობლემა არის პოლიტიკაში. მესმის რომ დეტალებზე ვსაუბროთ, მაგრამ რა განსხვავება დაინახეთ, არის თუ არა შანსი რომ შეთანხმდეთ რაიმე ორივე მხარეს მისაღები ეს ორი საკითხი და ელოდებით თუ არა რომ ხვალ დასრულდება ეს დიალოგი? განწყობებზეც არ მინდა გესაუბროთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მუშაობთ ყველა საკითხზე, მათ შორის იმ საკითხებზე, რაც თქვენ ახსენეთ. ჩვენ მუშაობთ იმაზე ორიენტირებული, რომ ყველა საკითხზე შევთანხმდეთ. არ არსებობს საკითხი, რომელიც შეიძლება დარჩეს შეუთანხმებელი. მაშინ ეს ნიშნავს, რომ შეთანხმება არ იქნება. ამიტომ თუ თანხმდებით, თანხმდებით ყველა საკითხზე. თანხმებაზე თქვენი აზრით ფლობს თუ არა რაიმე? აი შეატყობინოთ ბატონო, ესტრები ხანდერი ხანი არ შეხოთებს და კიდევ ერთი ქრისტიან დანიელსონიც კიდევ რჩება საქართველოსში ვიდრე შეთანხმება არ შედგება. მეგობრებო, კიდევ ერთხელ მესმის თქვენი ცნობის მოყარეობა პროცესთან დაკავშირებით.
უნდა აღვიჭუროთ მოთმინებით, ხვალ გრძელდება პროცესი, მოლაპარაკები არ ძალიან რთული, დღესაც ეს პროცესი მიდიოდა ძალიან რთულად, მე შემიძლია ეს გითხრათ. ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეთანხმებას არ მიგვიღწევია შეთანხმებისათვის ამას. ისე თამაშია, რომ ისეთი სირთულეა, რომ ამა შეიძლება შეთანხმებამდე ვერ მიგვიყვანოს. მე ვფიქრობ, რომ თუ არსებობს ხარების მონდომება, არ არსებობს სირთულე, რომელიც შეიძლება არ გადაილახოს. თუ არსებობს ხარების მონდომება. ჩვენთვის ამდენად შეგულებული, რაც მოლაპარაკებები დაიწყო, ესე მაინც 100%-ულად ვერ შეგიფასებთ, რა თქმა უნდა, გარკვეული პროგრესი იყო მიღწეული ადრე გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ თვითონ დღევანდელი პროცესი მე მინდა დავახასიათოთ როგორც ძალიან რთული მოლაპარაკებები, რომელიც გრძელდება ხვალ. ბატონო ბაძე, თქვენთვის რამდენად იქნება გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი საბოლოო ჯამში თავად მედიატორთა პოზიცია, როგორც ვთქვით, ანუ დოკუმენტიც მათი შემოგავაზებულია? და კითხვა ვერ გავა. ანუ ხელმოწერის მათ მედია პარტინა დადებს თქვენთვის და მის მიერ შემ ორივე საუბრობთ და ვერ გავიგე. ერთი და იგივე. ანუ რა წონა აქვს ევროპული მედიატორის შემოთავაზებულ დოკუმენტს თქვენთვის? ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ევროპელი ჩვენი მეგობრების, სტრატეგიულ პარტნიორების ჩართულობას და მათ მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტს და მათ პოზიციას. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ მედიატორის ფუნქცია არის ის კი არა, თვის თავის პოზიცია შემოგთავაზოს. არამედ მედიატორი ცდილობს, რომ დაახლოს ხარეები, უსმენს ხარეებს, შემდგომ ცდილობს, რომ შეაჯეროს დოკუმენტი, შემდგომ ამ შეჯერებულ დოკუმენტს ვიხილავთ. ეს არის რთული პროცესი. ამიტომ მათი ჩართულობა არის ძალიან პროდუქტიული, ისინი მაქსიმალურად მინდა გითხრათ, რომ უწყობენ ხელს პროცესს, უბრალოდ პროცესია ძალიან რთული. ამ კითხვას ხშირად იმეორებენ და თქვენი კოლეგებიც. შეთანხმების მისაღწევად მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები. შეთანხმების მიღწევის შემდგომ ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას პარლამენტში. ჩვენ ვართ ბოიკოტში იმის გამო, რომ არ გვაქვს შეთანხმება. საკმარისია პასუხი. მოდი მე შევაფასებ, ძალიან რთული და მძიმე მოლაპარაკების დღე. ანუ კარგია, რომ აი მაგას ნიშნავს, რაც გითხარით და მეც არაფერს. ანუ ის, რომ პრეზიდენტ მიშელის პოლიტიკური ინვესტიცია ამ პროცესში არის ძალიან დიდი, ეს დადასტურდა გუშინდელი განცხადებების შემდეგ საქართველოს ხელისუფლებისგან. დღეს ამ პროცესის გაგრძელებით, მისი პოლიტიკური პატრონაჟით და მისი მონაწილეობით, მისი მედიატორის დანიელსონის მოწოდებით, ის რომ ეს ადამიანი ჯერ კიდევ აქ არის და ხვალად რჩება, ეს არის კარგი ჩვენი ქვეყნისთვის შანსის მომცემი, რომ ამ კრიზისიდან გამოვიდეთ მოლაპარაკების შედეგად. მაგრამ თვითონ მოლაპარაკები იყო ძალიან მძიმე და რთული და ხვალ ეს მოლაპარაკები გაგრძელდება. მძიმე და რთული სიტყვა რას ნიშნავს? მძიმეს და რთულს. რიგრიგობით, რიგრიგობით. ეს მათქვეს? ყველა საკითხი არის გართულებული. თუ თქვენ ვარაუდობთ, რომ შეიძლება ქართულოსებისთვის ეს საკითხები აღმოჩნდეს ყველაზე რთული, ამ ვარაუდის საწინააღმდეგო არაფერი არ არის. სხვა რის განსხვავებით? პირდაპირ ეთერში თქვენ ოპოზიციური პარტიების ლიდერების განცხადებებს ისმენდით, ისინი საუბრობენ შეხვედრის დასრულების შემდეგ იმის თაობაზე, რომ ეს იყო რთული მოლაპარაკებების დღე და ჩვენ ახლა ველოდებით, რას იტყვის იგივე აუდიენციის თაობაზე ქართული ოცნების ხელმძღვანელობა. როგორც იცით, აქ იმყოფება ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე. ვიდრე შეხვედრა დაიწყებოდა, მანამდე ირაკლი კობახიძემ თქვა ის, რომ დღევანდელი შეხვედრა ამ ფორმატში არ იქნებოდა გადამწყვეტი და რომ მსჯელობის საგანი დღეს იქნებოდა შესაძლო შეთანხმების რამდენიმე საკითხი. ასეც აღმოჩნდა სწორედ შეხვედრის დასრულების შემდეგ, რომ რამდენიმე საკითხზე იმსჯელეს ამ ეტაპზე. იმ მომენტში
ფორმატში. ეს პირველი შეხვედრა იმართება ამ ფორმატში, ყველა პოლიტიკური პარტიის მონაწილეობით, როგორც ვიცით, დღეს სავარაუდო შესლო შეთანხმების რამდენიმე პუნქტი იქნება განხილული, ველოდებით, რა თქმა უნდა, შეხვედრას დანარჩენს მოგახსენებთ უკვე შეხვედრის შემდეგ. იგვე საკითხს ბრიუსელიდან ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა ასევე პრემიერ-მინისტრი, რომელმაც არაერთი შეხვედრა გამართა ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში. ირაკლი ღარიბაშვილს აქვს მოლოდინები იმის თაობაზე, რომ თბილისში მიმდინარე მოლაპარაკებები კონკრეტული შედეგით დასრულდება. მანამდე ის ურჩევს ოპოზიციური პარტიების ნაწილს, რომელსაც კონსტრუქციულს იწოდებს, რომ გაემიჯნონ რადიკალური ოპოზიციის ნაწილს და შევიდნენ საკანონმდებლო ორგანოში, რადგან მისი გადმოსახედიდან სწორედ ეს ჭირდება ახლა ქვეყანას. Ჩვენ რა თქმა უნდა დიალოგს ვაგრძელებთ, მაგრამ ყველა იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც თქვენა გუშინ მოისმინეთ, ის განცხადება, რომელიც არის ბატონი ბორელის, ბატონი ვარჰელის, ეს არის ევროკომისიის ოფიციალური პოზიცია და ეს პოზიცია გაახმოვანეთ მათ. აქედან გამომდინარე კითხვები, რომელიც უკავშირდება არჩევნების ლეგიტიმურობას, რომელიც ჩატარდა, რომელზეც ჩვენ ბოლო რეპორტი ანგარიში ვნახეთ ოდირის, მოვისმინეთ ჩვენ გუშინ განცხადება ევროკავშირის, დღესაც იგივე დადასტურდა. რეალურად ეს გამორიცხავს ყოველგვარ შეკითხვას და კითხვას, რომელიც ამ ხელოვნურად შექმნილი კრიზისიდან მომდინარეობს. აქედან გამომდინარე, მე ვიტოვებ იმედს, რომ ოპოზიციის კონსტრუქციული ნაწილი, მე რა თქმა უნდა არ გულისხმობ სააკაშვილს და მის რადიკალურ ზრახვებს და იდეებს, მე მჯერა იმ კონსტრუქციული სახელმწიფოებრივ მოაზროვნე ოპოზიციონერების, რომლებიც გადაწყვეტენ, მიიღებენ გაბედულ ნაბიჯს და შეუერთებიან პარლამენტს იმისთვის, რომ ჩვენ ხვალინდელი დღე ჩვენი მოსახლეობის იყოს უკეთესი. გაფართოებულ ფორმატში პირველი შეხვედრის შინაარსზე მედიამ ამ დრომდე მხოლოდ ოპოზიციის პოზიცია მოვისმინეთ, ველოდებით ცხადია ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელობის განცხადებებსაც და მათ პოზიციებს, თუ რა განცდით ტოვებენ ისინი დღევანდელ შეხვედრას. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ეს იყო რთული მოლაპარაკებების დღე და არ გვიმხელენ, რა თქმა უნდა, შეხვედრის დეტალებს. შინაარს ვიცით, რომ რამდენიმე საკითხზე იშელეს, რა არის ეს რამდენიმე საკითხი, ესეც კი საიდუმლოდ რჩება მედიისათვის. თუმცა ამბობენ იმას, რომ შეთანხმების მისაღწევად ორივე მხარეს სჭირდება საკითხებისადმი კონსტრუქციული მიდგომა. ვიცით ის, რომ იგივე ფორმატში შეხვედრა ხვალაც გაგრძელდება. დიდი მადლობა სოფოს. ოფო ბერძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში მაშასე კრისტოფერ დანიელსის მედიაციით. პოლიტიკური დიალოგის მეექვსე დასრულებულია და ეს შეხვედრები ხვალაც გაგრძელდება. ევროკავშირი და ნატო საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური სტრუქტურების მტკიცე მხარდაჭერის დასტური კიდევ ერთხელ მიიღო. პოზიტიურად შეფასდა ქვეყანაში გატარებული რეფორმები ევროკავშირის ასოცირების საბჭოს მეექვსე სხდომაზე. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალურმა მდივანმა კი ჩვენს ქვეყანას საიმედო და ფასეული პარტნიორი უწოდა, რომელიც წევრობისათვის ემზადება. მთავრობის მეთაურის ბრიუსელში ვიზიტისას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიც იყო მსჯელობის საგანი. პარტნიორები ყველა დონეზე დიალოგს, კონსტრუქციულობას და ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მისიის შედეგს ელიან. პრემიერი ევროპარლამენტში შეხვედრებს დილიდან მართავდა და შემდეგ უკვე ნატოს გენერალურ მდივანში ხვდა. მიგვაჩნია, რომ საქართველოს დაწინაურების დრო დადგა, ასე მიმართა ირაკლი ღარიბაშვილმა იენს სტოლტენბერგს. ნატოს გენერალურმა მდივანმა საქართველოს პრემიერთან თანამშრომლობის ყველა მიმართულება განიხილა. ყველაზე პრიორიტეტული იყო რუსეთის აგრესიული ქმედებები, პოლიტიკა რეგიონში და ასევე შავი ზღვის უსაფრთხოება. ქართულმა სამხედროებმა ალიანსის ტრადიციული მადლობა კიდევ ერთხელ დაიმსახურეს. კეთევან ქარდავა ბრიუსელიდან. მოგესალმებით, ლევან ხატია. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ნატო საქართველოს კომისიის სხდომა, რომელშიც მონაწილეობა მიიღო საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. სხდომაზე იმყოფებოდა ნატოს გენერალური მდივანი და ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ყველა წევრი სახელმწიფოს მუდმივმოქმედი წარმომადგენელი. მანამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეხვდა ალიანსის გენერალურ მდივანს და ამ შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ღია კარის პოლიტიკის და საქართველოს მიერ გატარებული რეფორმებისა და კოლექტიური თავდაცვის საკითხებში შეტანილი წვლილის გათვალისწინებით ჩვენი ქვეყნის დაწინაურების დრო დადგა. ეს ნიშნავს საქართველოსთვის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რაც არის წევრობის სამოქმედო გეგმა, რომელიც ამ პროცესის შემადგენელი ნაწილია, და ორგანიზაციაში მიპატიჟებას, რაც უკვე იქნება იმის გარანტია, რომ საქართველო გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. გენერალურმა მდივანმა დაადასტურა ერთგულება იმ გადაწყვეტილების მიმართ, რომელიც ნატოს ლიდერებმა 2008 წელს მიიღეს და
ეს რომ საქართველო გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. ამის შემდეგ იყო საუბარი შიდა პოლიტიკურ საკითხებზე და კრიზისზე, რომლის გადაჭრასაც ელოდებიან ევროპაში, არა მარტო ევროკავშირში, არამედ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსშიც. ჩვენი კითხვაც ამას ეხებოდა. ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ალიანსი მიესალმება და ენდობა ელოდება მიშელის მისიის წარმატებით დასრულებას. ზუსტად ეს მოლოდინი იყო ევროპარლამენტშიც, სადაც დეპუტატებმა დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ განაცხადეს, რომ ყველა პოლიტიკოსმა, რომელიც ჩართულია ამ პროცესში, ღრმად უნდა ამოისუნთქოს და მიუსხდნენ ისინი აუცილებელია მოლაპარაკებების მაგიდას. ეს დრო, ენერგია, რესურსი და ევროკავშირის ასეთ მაღალ დონეზე ჩართულობა უნდა მოხმარდეს არა შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებას და ამ საკითხების გადაჭრას, არამედ საქართველოს ოკუპაციის დასრულებაზე საუბარს და საუბარს იმაზე, რომ საქართველო მალე შეუერთდეს ევროპულ და ევროატლანტიკურ ოჯახს. ნატოს გენერალური მდივნის გზავნილები დღეს მკაფიო იყო. ასპირანტი საქართველო ნატოს ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორია. გამორჩეულ ასპირანტ ქვეყანასთან თანამშრომლობა ნატოსთვის ღირებულია. საქართველო კვლავ წინ მიიწევს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ნატოს წევრები მხარს უჭერენ ქვეყნის ამ მისწრაფებას. საქართველო ნატოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორია. ჩვენ გვაქვს მჭიდრო პოლიტიკური და ძლიერი პრაქტიკული პარტნიორობა. ჩვენი ჯარები მხარდამხარ მსახურობენ ავღანეთში, ეხმარებიან ავღანეთის უსაფრთხოების ძალებს გაწვრთნაში, რათა ქვეყანა არასოდეს აღარ გახდეს საერთაშორისო ტერორისტების ნავსაყუდელი. ჩვენ უაღრესად მადლიერები ვართ საქართველოს მიერ ავღანეთში შეტანილი წვლილისთვის. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, რომელიც გასულ წელს განვაახლეთ, წარმოადგენს ალიანსის მხარდაჭერის ქვაკუთხედს საქართველოს ძალისხმევისადმი რეფორმის განხორციელების მხრივ. იგი ეხმარება საქართველოს ეფექტურად ფუნქციონირებას მოკავშირე ძალებთან ერთად და მოემზადოს ნატოს წევრობისთვის. ჩვენ მტკიცედ უჭერთ მხარს საქართველოს მიერ რეფორმების განხორციელებას, განვაგრძობთ მისთვის პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის გაწევას. ჩვენი მოკავშირეებიც იზიარებენ ამ კაფიო გზავნილს, აქვე მოუწოდებ, რომ კიდევ უფრო მეტად გაუწიონ პრაქტიკული მხარდაჭერა საქართველოს. ასევე მტკიცედ გვწამს, რომ საქართველომ უნდა განაგრძოს ყურადღების გამახვილება რეფორმებზე ევროატლანტიკური სწრაფვის გზაზე. ალიანსი ამ გზას უჭერს მხარს. 2008 წელს მიმიღეთ გადაწყვეტილება ბუქარესტში და დღემდე მტკიცედ მდგავართ ამ გადაწყვეტილებაზე. განვაგრძობთ საქართველოს დახმარებას და მხარდაჭერას, რათა მან წინ გადადგას ნაბიჯები ნატოს წევრობისკენ. სტოლტენბერგმა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის მიუღებლობაზეც გააკეთა აქცენტი და გაისმა მოწოდება კრემლის მისამართით. შავი ზღვის უსაფრთხოება პრიორიტეტულია როგორც ნატოსთვის, ასევე საქართველოსთვის. ჩვენ გვაშფოთებს რუსეთის სამხედრო წარმომადგენლობის უწყვეტი ზრდა რეგიონში. რუსეთის შავ ზღვაში ძალების წარმომადგენლობის მიზნით ყირიმს იყენებს. ამიტომ ჩვენ მუშაობთ ჩვენი ძალების წარმომადგენლობის გაზრდაზე შავ ზღვაში. ნატო მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს სამხრეთ ისა და აფხაზეთის რეგიონების აღიარება და სრულად გაიყვანოს ჯარები. პრემიერ-მინისტრმა დაადასტურა საქართველოს საგარეო პოლიტიკის უცვლელი და ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და საქართველოს მზადყოფნა აიღოს ალიანსის წევრობის პასუხისმგებლობა. ნატოში გაწევრიანება საქართველოს საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების კუთხით მთავარი პრიორიტეტია. თან იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ის ჩვენს კონსტიტუციაშიც არის გათვალისწინებული. ნატოსკენ ჩვენი სწრაფვა ეფუძნება ქართული ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის სურვილს. ეს ფართო კონსენსუსის საკითხია სხვა პოლიტიკურ პარტიებს შორისაც. საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი წევრობისთვის მოსამზადებლად. ჩვენ ვართ ალიანსის ერთ-ერთი ყველაზე ახლო საიმედო და ურთიერთთავსებადი პარტნიორი. საქართველომ დაამტკიცა თავისი კოლექტიური თავდაცვის ტვირთის გაზიარების შესაძლებლობა. ნატოს ხელმძღვანელობით მიმდინარე ოპერაციებში 860 ქართველი კაცი და ქალი 10 წლის განმავლობაში ავღანეთში მოკავშირეთა სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად მსახურობდა. მათი თავდადებით, პროფესიონალიზმით და ერთგულებით დაამტკიცდა ქვეყნის ძალისხმევა. მივესალმებით ალიანსის მზარდ წარმომადგენლობას შავი ზღვის რეგიონში. შავ ზღვაში ალიანსის ყოფნა ძლიერი შემაკავებელი ფაქტორია, რომელსაც რეგიონისთვის სტაბილიზაცია ის ეფექტი მოაქვს ევროპული უსაფრთხოებისთვის. ევროპული უსაფრთხოება არ შეიძლება შედგეს უსაფრთხო და სტაბილური შავი ზღვის გარეშე. ეს რეალობა მტკივნეულად ცხადი გახდა ბოლო წლების განმავლობაში. მივესალმებით ალიანსის სამომავლო სტრატეგიის ნატო 2030-ის პროცესის ამოქმედებას. იმედი გვაქვს, რომ ნატო საქართველოს განახლებული არსებითი პაკეტი მომავალში კიდევ უფრო მეტ მხარდაჭერას მიიღებს ევროკავშირისგან და მოკავშირეებისგან. ნატო მნიშვნელოვანი როლი ითამაშა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებისა და ჩვენი მედეგობის გაზრდაში. ვახორციელებთ ყოველი მომცველი
რეფორმების დღისწესრიგს და წინ მივიწევთ ინტეგრაციის პროცესში, უსაფრთხოების კუთხით, შიდა და გარე გამოწვევების მიუხედავად. მოქმედებაზე დაფუძნებული მიდგომა კვლავ რჩება ნატოს ღია კარის პოლიტიკის მთავარ ასპექტად. გულწრფელად ვიმედოვნებთ, რომ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება სრულად შესრულდება, რაც კონკრეტულ და ხელშესახებ ნაბიჯებს გამოიწვევს, რომელიც ევროატლანტიკურ ოჯახში საქართველოს სრულუფლებიან წევრად მოწვევას ისახავს მიზნად. გენერალურმა მდივანმა საქართველოში არსებულ პოლიტიკურ კრიზისეც გადასცა პრემიერს და ქართველ ხალხს ნატოს წევრი ქვეყნების პოზიცია. ალიანსი დაინტერესებულია საქართველოში კონსტრუქციული დიალოგითა და პლურალისტური გარემოს უზრუნველყოფით. ჩვენი მჭიდრო პარტნიორობა ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვერიდებით რთულ დისკუსიებს. საქართველოში არის პოლიტიკური მოვლენები, რომელიც შემაშფოთებელია. ნატო საქართველოსგან ელის დემოკრატიული სტანდარტების დაცვას, რომელთა განვითარებისთვისაც ბოლო წლებში ბევრი იშრომა. ეს მოიცავს პოლიტიკურ აზრთა სხვადასხვაობის გადაჭრას დიალოგის მეშვეობით და ისეთი რიტორიკისა და ქმედებებისგან თავის შეკავებას, რომელიც დაყოფას იწვევს. ნატო მხარს უჭერს ევროკავშირის მხრიდან მედიაციის ძალისხმევას. მოუწოდებ პრემიერ მინისტრს, რომ იმუშაოს ოპოზიციასთან, რათა გამონახოთ საერთო ნიადაგი და საერთო გამოსავალი. ნატო არის ალიანსი, რომელიც აშენებულია ძირითად ღირებულებებზე. ესენია კანონის უზენაესობა, დემოკრატია და ინდივიდუალური თავისუფლება. ეს ღირებულებები ყველა მოკავშირისთვის მნიშვნელოვანია. დიალოგის აუცილებლობაზე, რომელიც კომპრომისებზე წასვლას უნდა გულისხმობდეს, საუბარი დილიდან განახლდა ევროპარლამენტში. ისმის მკაფიო მოწოდებები, რომ პოლიტიკურმა ძალებმა აიღონ პასუხისმგებლობა და შევიდნენ პარლამენტში. ევროდეპუტატები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმურობას კითხვის ნიშნის ქვეშ არაყენებენ და აქცენტ სრულყოფილ საპარლამენტო საქმიანობის მნიშვნელობაზე აკეთებენ. ჩემთვის პატივი იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა. მასთან ძალიან კარგი თანამშრომლობა ჰქონდა, კარგი კოლეგები და მეგობრები ვიყავით. დღეს ნაყოფიერი მსჯელობა შედგა. მე პრემიერს მივუწოდე ასოცირების საბჭოს წარმატებული შეხვედრა. ვისაუბრეთ პოლიტიკურ კრიზისზე. მე მოვუწოდე ყველას შეთანხმებისგან. მისია, რომელიც მიშელის ინიციირებით დაიწყო და აგრძელებს დანიელსონი, უნდა იყოს წარმატებული. ეს არის მნიშვნელოვანი ევროკავშირისთვის და ეს არის მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. ყველაზე მეტად ქართველი ხალხისთვის. ქართულმა ხალხმა ძალიან კაფიოდ თქვა, რომ მოქალაქეებს სურთ მჭიდრო კავშირები ევროკავშირთან, ევროატლანტიკურ სივრცესთან. წინ უნდა დააყენოს ყველამ ქართველი ხალხის ინტერესი. მე არ ვარ იმ პოზიციაში, რომ კონკრეტული წინადადებები შემოგთავაზოთ. ჩემი რჩევაა დააყენოთ პირველ ადგილზე ქართველი ხალხის ინტერესები. რაც შეეხება რჩევას, სასურველია გადადგათ, შეიძლება არც ისე პოპულარული ნაბიჯები და პოლიტიკური გადაწყვეტილებები, მაგრამ წინ გაიხედოთ და გრძელვადიან პერსპექტივაზე იფიქროთ. მე ვარ ყოფილი დიპლომატი, მჯერა მოლაპარაკებების, ერთმანეთის მოსმენის, კომპრომისის ძებნის. მე მჯერა ეს სიტუაცია არის შესაძლებლობების ფანჯარა, რადგან პროცესში პირადად ჩართულია ევროპული საბჭოს პრეზიდენტი. მე მოვუწოდებ ყველას, გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა, ძალიან გთხოვთ, დასხედით ერთად, მოუსმინეთ ერთმანეთს და კიდევ ერთხელ ვამბობ, დააყენეთ პირველ ადგილზე ქართველი ხალხის ინტერესი. რა თქმა უნდა, ორივე მხარე უნდა წავიდეს კომპრომისზე. ძალიან მწუხვა, რომ ევროპარლამენტმა ვერ შეძლო მონიტორინგის მისიის განხორციელება. მაგრამ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ მოდირის ეუთოს დასკვნით და ჩვენ მათ ბინდობით იყო ხარვეზები, მაგრამ საპარლამენტო არჩევნები იყო სამართლიანი და დემოკრატიული. წერტილი: ქართულმა ხალხმა მანდატი მისცა პოლიტიკოსებს, შესულიყვნენ პარლამენტში და დაეწყოთ მუშაობა. სამწუხაროდ ოპოზიციიდან ყველა არ შესულა, მათ არ შეესრულეს ის, რაც ქართულ ხალხს მათგან სურდა. ჩვენ კონდა ძალიან გულწრფელი და ღია საუბარი ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციაზე. ეს ჩემთვის როგორც მომხსენებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ ვისაუბრეთ გუშინ გამართული შეხვედრების შედეგებზე. ჩვენ განვიხილეთ საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარება და ამ პოლიტიკური ჩიხიდან გამოსავლის გზა. ძალიან სამწუხაროა, რომ დაძაბულობამ ამ ხარისხს მიაღწია და ნორმალური საპარლამენტო პროცესისთვის ხელი შემშლელი გახდა. ეს არის კომპლექსური სიტუაცია და მე არ მინდა დასკვნების გაკეთება, თუ რატომ მიაღწია ამ ნიშნულს, რადგან ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ და უნდა ინახოს ამ სიტუაციიდან გამოსავალი. 8 მარტის შეთანხმება იყო მნიშვნელოვანი მიღწევა. საქართველოში შედგა საპარლამენტო არჩევნები, რაზეც საერთაშორისო დამკვირვებლებმა თქვეს, რომ საერთო ჯამში არჩევნები იყო ღია და თავისუფალი. იყო ხარვეზები, რომლებიც უნდა გამოსწორდეს, რაც საჭიროებს შემდგომ საარჩევნო რეფორმას. პოლიტიკურმა აქტორებმა უნდა იპოვონ გამოსავალი. ყველა უნდა მოქმედებდეს კონსტრუქციულად. მართლმა პარტიამ და ოპოზიციამ ღრმად უნდა ამოისუნთქონ და გადადგან ნაბიჯი უკან. კომპრომისი აუცილებელია, სხვაგვარად ეს ხელშეუშლის არამარტო ქვეყნის შიგნით რეფორმებს, არამედ საქართველოს გეოსტრატეგიულ მისწრაფებებს. ის ვინც ხელისუფლებაშია, რა თქმა უნდა, მათ აქვს პასუხისმგებლობა, მაგრამ ვინც ოპოზიციაშია, მათაც თავი უნდა შეიკავონ პროვოკაციული ნაბიჯებისგან. ყველამ უნდა გაანალიზოს სიტუაციის სირთულე. ის ფაქტი, რომ პრეზიდენტი მიშელი ჩაერთო, დანიშნა სპეციალური წარმომადგენელი, გამოცდილი დიპლომატი, ეს დემონსტრირებაა, თუ რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველოში პოლიტიკურ ძალებს შორის შეთანხმების მიღწევას. ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა, რომელიც სამუდამოდ გახსნილი არ იქნება. საქართველოში პოლიტიკური
პოლიტიკურმა მოთამაშეებმა უნდა გაანალიზონ, რომ თუ ისინი არ გამოიყენებენ ამ შესაძლებლობას, მაშინ მათ მოუწევთ შემდეგი შესაძლებლობების ფანჯრის გამოჩენამდე ლოდინი. მიშელის სპეციალური წარმომადგენელი დანიელსონი არის თბილისში და ჩვენ ევროპული სტრუქტურები და მათ შორის ევროპარლამენტი არის ამ მედიაციის უკან. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც ჩვენზეა დამოკიდებული მედიაციისთვის და პრობლემის გადასაჭრელად. პრემიერი შეხვდა საქართველოზე მომხსენებელ სამხრეთ კავკასიასთან ურთიერთობების დელეგაციის ხელმძღვანელს და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს. ჩვენ არ გვინდა პოლიტიკური სიტუაციის შემდგომი გართულება. დრო მოვიდა ხელისუფლებისთვის და ოპოზიციისთვის, რათა ისინი დასხდნენ და გადაწყვიტონ ქვეყნის მომავალი. შარლ მიშელი ევროპული საბჭოს პრეზიდენტი თავად ჩაერთო პროცესში და ეს ნიშნავს, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის საქართველო, ქართველი ხალხი. პრეზიდენტი თავად ცდილობს მედიაციას იმისთვის, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიალოგი შედგეს. მიშელმა თბილისში გააგზავნა დანიელსონი. დანიელსონი ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი დიპლომატია, ვისაც კი ოდესმე ევროკომისიაში შეხვედრილვა. დანიელსონი და კარლ ჰარცელი ადგილზე მის გუნდთან ერთად აკეთებენ მაქსიმუმს. ჩვენ გვყავს ორი ძალიან გამოცდილი შვედი დიპლომატი საქართველოში და ისინი ცდილობენ, რომ შეთანხმება შედგეს. მე მივესალმები პირველი შეხვედრის დანიშვნას. ევროკავშირი არის მოთამაშე საქართველოს დიპლომატიურ მოედანზე. ჩვენ არ გვინდა ქვეყნის შიდა პოლიტიკაში ჩარევა. ჩვენ ვუსმენთ ოპოზიციას და ვუსმენთ ხელისუფლებას. ჩვენ გვინდა ვიხილოთ საქართველო, რომელიც მიიწევს წინ. დემოკრატია კომპრომისებს და კონსენსუსისთვის მზადყოფნას მოიცავს. თქვენ შეგიძლიათ ჰქონდეთ განსხვავებული მოსაზრებები და ეს არის ნორმალური. საჭიროა დიალოგი და დებატები. ერთ დღეში არაფერი გადაწყდება, მაგრამ ჩვენ გვჭირდება დიალოგი. დიალოგი არის სასარგებლო თქვენი დიდებული ქვეყნისთვის. პრემიერმა შეხვედრაზე მითხრა, რომ მზადაა მოლაპარაკებისთვის. ჩემი მთავარი გზავნილი უკავშირდება საქართველოს მნიშვნელობას ევროკავშირისთვის. თქვენ არ ხართ მხოლოდ მესამე ქვეყანა. აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის მონაწილე ქვეყნებს ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით. უდიდესი მხარდაჭერითა და ახტაცებით. ახლა ყველამ უნდა აჩვენოს პასუხისმგებლობა. ეს უნდა გაკეთდეს მოქალაქეებისთვის, მომავალი თაობებისთვის. მე მტკიცედ მჯერა საქართველოს ადგილის ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში. ჩვენ ველოდებით საქართველოში დიალოგის დაწყებას და კიდევ ერთხელ მივესალმები პირველ შეხვედრას. დიახ, პროცესს ჭირდება დრო, მაგრამ საბოლოო ჯამში პოლიტიკა კომპრომისებისთვის მზადყოფნის უნარებსა და შესაძლებლობებზეა, კონსენსუსის მიღწევაზეა. დღესვე საქართველოში არსებული ვითარება ევროპარლამენტის პრეზიდენტმა სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფთან განიხილა და არაფორმალური ჯგუფი შეიქმნა კრიზისის დაძლევის ხელშესაწყობად. პარლამენტარები ამბობენ, რომ პოლიტიკური ძალების რომელიმე ევროპულ დედაქალაქში შეკრება შეიძლება სასარგებლო იყოს. სასოლის სურდა ჩვენი პოზიცია სწორდება. ის ფიქრობს, რომ ევროპარლამენტმა კრიზისის მოგვარებას ხელი უნდა შეუწყოს. შეხვედრა შედგა და რა იქნება და რა ფორმით მომავალში არ ვიცი. გადაწყვეტილება ფორმალური ჯგუფის შექმნაზე ჯერ გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ საუბარს გავაგრძელებთ. საუბრობთ მართველ პარტიასთან, ოპოზიციასთან და ვცდილობთ პრობლემა მალე გადაიჭრას. დავაკვირდებით მოლაპარაკებებს და თუ იქნება შეთანხმება, ჩვენ ვიქნებით ძალიან ბედნიერი. თუ არ იქნება შეთანხმება, მაშინ საჭირო იქნება რამის მოფიქრება. ეს იქნება ჩვენი საქართველოში ვიზიტი თუ ქართველები ჩამოვიდნენ ბრიუსელში ან სხვა ქალაქში. პრეზიდენტმა სასოლიმ შემოგთავაზა, გვქონდეს ასეთი არაფორმალური საკონტაქტო ჯგუფი საქართველოზე. ვინ შეხვედრას ესწრებოდა, ყველამ თანხმობა განაცხადა. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, მივესალმებით ამ საკონტაქტო ჯგუფს, ეს ძალიან კარგია. ჩვენ ვართ განსხვავებული პოლიტიკური ჯგუფებიდან და გვაქვს კონტაქტები სხვადასხვა შესაძლებლობები, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით, რომ საერთო მიზანია საქართველოს დახმარება. კრიზისი უნდა დაასრულდეს. ეს არის ჩვენი მიზანი. ამ ეტაპზე საქართველოში არ მივდივართ, მაგრამ ნახოთ რა იქნება. შეიძლება ქართველები ჩამოვიდნენ აქ და ეხმარება კი ეს პროცესი. ეს დამოკიდებულია სურვილზე პოლიტიკურ ძალებს სურთ თუ არა გამოსავლის მოძებნა. ჩვენ ძალიან გვინდა დავეხმაროთ საქართველოს. ძალიან ბევრი ემოციაა, პრობლემები. კომპრომისია საჭირო. არც ერთ მხარეს არ უნდა კომპრომისი, რადგან ფიქრობენ, რომ საფრთხეა დაკარგონ სახე და ამომრჩევლები დაადანაშაულებენ კომპრომისის გამო. ასეთ სიტუაციაში სასარგებლოა ქვეყნიდან გამოსვლა და დასხდომა სხვაგან. ევროპა საქართველოში შეთანხმების მიღწევის მოლოდინში პარტნიორები ამბობენ, რომ არც ერთი წუთი არაა დასაკარგი. საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო პარტნიორებს კითხვები არ აქვთ. ოპოზიციის რიტორიკა კი შეიცვალა. ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისას ხელისუფლების ოპონენტები გაყალბებაზე ვეღარ საუბრობენ. არჩევნები კონკურენტული იყო და მთლიანობაში დაცულიყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ეს შეფასება ევროკავშირის ასოცირების საბჭოს პრეს-რელიზში ჩაიწერა. იქვეა მოწოდება, რომ ქვეყანამ რეკომენდაციები გაითვალისწინოს. საარჩევნო რეფორმა პარლამენტს უკვე ინიცირებული აქვს და ეუთოს დასკვნა სელის. ნათია სონღულაშვილი გვერდება.
შეიძლება ითქვას, რომ არჩევნების გაყალბების შესახებ საუბარი დღეს დასრულდა. ოპოზიცია საკუთარ განცხადებებშიც კი აღარ ახსენებს სიტყვა გაყალბებას, თუმცა ბოლომდე უკან ვერ იხევენ და ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისთვის სხვადასხვა მიზეს ეძებენ. დღეს ისიც მოვისმინეთ, რომ საზოგადოებას, რასაც ბოლო რამდენიმე თვე აჯერებენ, ყველაფერი ისე არ აღმოჩნდა. არჩევნების გაყალბება არ დადასტურდა, კიდევ ერთხელ დადასტურდა საპირისპირო, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ და თავისუფალ გარემოში. კონკურენტული და თავისუფალი, სწორედ ეს სიტყვები ჩაიწერა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს ერთობლივ პრესრელიზში. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები აღიარებული და შეფასებულია. ახლა საბჭო ამბიციურ რეფორმას და რეკომენდაციების გათვალისწინებას ელოდება. 2020 წლის 31 ოქტომბრისა და 21 ნოემბრის არჩევნები კონკურენტული იყო და მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ასოცირების საბჭო შეთანხმდა, რომ საარჩევნო გარემოს განსამტკიცებლად და არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებისთვის ხელსაყრელი გარემოს გასაუმჯობესებლად მნიშვნელოვანია საერთაშორისო დამკვირვებლების, ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის მიერ გამოვლენილ ხარვეზებთან დაკავშირებით გაცემული ყველა რეკომენდაციის გათვალისწინება ამბიციური და ინკლუზიური საარჩევნო რეფორმის გზით. არჩევნების საკითხს წერტილი ბრიუსელმა დაუსვა. ევროპა ეუთოს შეფასებებს ენდობა. არჩევნები მათთვის თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარდა. ჩემი გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის, როდის ჩატარდება არჩევნები. ეუთოს შეფასებით ეს არჩევნები იყო სამართლიანი და თავისუფალი. ამ განცხადებების ფონზე შეიცვალა ოპოზიციის რიტორიკა. მათ კომენტარებში სიტყვა გაყალბება გაქრა. ახლა რიგარეშე არჩევნების მოთხოვნისთვის სხვა მიზეს ეძებენ. ოპოზიციის ერთი ნაწილისთვის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები წარსულია და მასზე საუბარი აღარ სურს. ჩვენ ვადამდელ არჩევნებს ვითხოვთ არამხოლოდ იმიტომ, ოქტომბრის არჩევნები როგორ ჩატარდა და რა ხარის, თანამედ ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად. ჩვენ ვეყნობით იმას, რომ პირველ რიგში ოდირის დასკვნა და ოდირის ფუნქცია არ არის არჩევნების ლეგიტიმაცია, არალეგიტიმაციის შეფასება. მეორე, ოდირის შემადგენლობა და ამკვირვებლების იყო ძალიან შეზღუდული. რამდენი ხანია ვიძახი, რომ ოპოზიცია სხვა არგუმენტით უნდა მოითხოვოს ვადამდელი არჩევნები, ვინაიდან ვერ ვამტკიცებთ, რომ არჩევნები გაყალბებულია. ვადამდელი არჩევნების დანიშნვა ნიშნავს ვიღაცის წაგებას ან მოგებას და მე ეს უბრალოდ მგონია, რომ სიტუაცია სჭირდება და არა ის, რომ ვინმე მოგებული ან წაგებული იყოს. აღარ არის დღეს იმის ფუფუნება და იმის შესაძლებლობა ქვეყნისთვის, რომ წარსულზე ვიყოთ ორიენტირებულად, წარსულის ამბები ვქეკოთ. ჩვენ ვამბობდით იმას, რის სიმტკიცებულებიც ჰქონდა ერთი უბნის მასშტაბით იმ შემთხვევაში. და იმ მტკიცეულობის ფარგლებში ის აღქმა იყო შესაბამისი. მას შემდეგ გავიდა, რომ ბევრი რაღაცა სხვანაირად გამოჩნდა, ბევრი რაღაცა ისე არ აღმოჩნდა შეიძლება როგორც იყო. არჩევნების გაყალბების თემა დაიხურა მართველი გუნდის განცხადებით. საერთაშორისო შეფასებების შემდეგ ოპოზიცია სიტყვა გაყალბებას ვეღარ ამბობს. უმრავლესობაში ამბობენ, რომ კითხვის ნიშნები მოიხსნა და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ არჩევნები კონკურენტულ და თავისუფალ გარემოში ჩატარდა. შეცდომა სიტყვა გაყალბებას აღარ ამბობენ. სწორია, სიტყვა გაყალბებას ვეღარ ამბობენ. იმიტომ რომ თელმა მსოფლიო ცივილიზებულმა სამყარომ დასავლეთმა თქვა არაერთხელ. სხვადასხვა ინსტიტუტებმა, სხვადასხვა ადამიანებმა, უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებმა დასავლეთიდან ხაზგასმით ამბობ, რომ თავისუფალი, სამართლიანი, კონკურენტული და ასე შემდეგ. და ის რაც ლეგიტიმურია მთელი მსოფლიოსათვის და დასავლეთისთვის, არალეგიტიმური დარჩა მხოლოდ ბოკერიასთვის და სააკაშვილისთვის და მე მგონი ამით ყველაფერია ნათქვა. სერიოზულად შეირყა ნათელაშვილის ესოში შეკრებილი პოლიტიკური სუბიექტების პოზიცია, რომლებიც თითქოს და პროდასავლურობით იყვნენ გამორჩეული. ბარიერის ერთ მხარეს არის ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და საზოგადოების უდიდესი ნაწილის პოზიცია, ბარიერის მეორე მხარეს დარჩა ნაცმომძრაობა და ყველა, ვინც ამ პოზიციაზე დარჩება, მასთან ერთად რასაკვირველია, სერიოზულ დარტყმას მიიღებს, როგორც აიხლა მოცემულ მომენტში, ასევე სამომავლო პოლიტიკურ ცხოვრებაში. არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით ჩვენს ევროპელ და სტრატეგიულ პარტნიორებს კითხვის ნიშნები არ აქვთ. შესაბამისად, საკითხი, რომ არჩევნები ხომ არ გაყალბდა, არის ამოწურული, ვინაიდან ეუთო ოდირმა, რომელიც არის მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაცია და რომელიც ეფუძნება ღირებულებებს, რომელიც აერთიანებს ევროპულ ქვეყნებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, კითხვის ნიშანს არათუ არ სვამენ, არამედ ამბობენ, რომ არჩევნები იყო დემოკრატიული, კონკურენტული და თავისუფალი. შესაბამისად, ეს საკითხი ამოწურულია.
Санам оппозиция риггареше арчевнебиствуис мизезепс эзепс парламент საერთაშორისო რეკომენდაციების გათვალისწინება დაწყებული აქვს. Უკვე მომზადებული და ინიცირებულია საარჩევნო რეფორმა. Კოდექსის პროექტი ეუთოშიც გაიგზავნა. Დამატებითი რეკომენდაციების მიღების შემდეგ დაიწყება საპარლამენტო განხილვა. Radikalebis tavdasxma evropel diplomatebze opozitsiisa da mati mkhardamjarebis samizne amjerat evrokavshiris umaglesi komisaria sagareo politikisa da usaptkhovebis sakitkhebshi. Agresiis mizezi ki Josep Borrellis gantskhadeba is ertertia evropel magalchinosantagan romelmats daadastura rom saparlamento archenebis samartliani da tavisufali iqo. Gzavnili Brusselidan radikalebis tsaromadgenelebma rusul narativadats narativitanats daakavshires. Amdros soret mati partneria politikosi romelis kremtan politikur flirtze amdromde uars arambobs. Ketevan Grigorashvili ganarzobs temas. Levan, ხატია ჩვენთვის ახალი არ არის ის კომენტარები, რომელსაც აკეთებს ხოლმე ოპოზიცია იმ შემთხვევაში, თუ მათთვის სასურველ განცხადებას ვერ მიიღებენ ამ ადამიანების საპირწონედ, ასე ვთქვათ, და ასეთი შემთხვევა არის მაშინ, როდესაც თუნდაც არის ეს ადამიანი მათი გუნდის წევრი ან რომელიმე მაღალი რანგის დიპლომატი. Ამ შემთხვევაში საუბარი არის ჟოზეპ ბორელზე, რომლის განცხადების შემდეგაც სოციალურ ქსელში ოპოზიციის ნაწილმა და მათმა მხარდამჭერებმა დაიწყეს შეურაცხყოფელი განცხადებების წერა და როგორც Facebook სტატუსებში, ისე სატელევიზიო ინტერვიუებში ღია დადანაშაულებენ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს კომისარს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს რუსული ინტერესების გატარებაში. Საბოლოოდ მოცემულობა კი ასეთია, ეგრეთ წოდებული პროდასავლური ოპოზიცია ანტიდასავლური განცხადებების გაკეთების პარალელურად კვლავ გვერდით იყენებს ნინო ბურჯანაძეს, რომელსაც ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტისთვის გაწვდილი ხელი უხერხულობას არ უქმნის და რომლისთვისაც რუსეთ საქართველოს ურთიერთობის მოგვარება მხოლოდ ვლადიმერ პუტინზე გადის. Ასე რომ საბოლოოდ სად გადის ხვარი ოპოზიციისთვის პროდასავლელობასა და პრორუსობას შორის, ეს ფენომენი კვლავ ამოუცნობია. Პროდასავლურ იმიჯს ამოფარებული ოპოზიციის მხრიდან დასავლეთის კრიტიკით რუსული ნარატივის გატარება ამჯერად საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი კომისრის მიმართ დაწყებული ნეგატიური კამპანიით მიმდინარეობს. Მას შემდეგ, რაც ჟოზეპ ბორელმა თქვა, რომ ეუთო არჩევნებს განიხილავს როგორც თავისუფალს, სოციალურ ქსელში მისი მისამართით შეურაცხმყოფელი პოსტები ერთმანეთის მიყოლებით დაიწერა. ოპოზიციური სპექტრი მის ღია მხარდამჭერებთან ერთად აქტიურობდა. Მე უფრო მარტივად ვითხოვდი, ევროპა ისევ არაფრის აზრზე არაა სამწუხაროდ და ამავდროულად საბედნიეროდაც, იმიტომ რომ სულ მასეა ეგა და მივეჩვიეთ ამასობაში მთელი მსოფლიოც. არ დაგვავიწყდეთ, რომ ბორელი ის კაცია, რომელმაც წარმოუდგენელი სირცხვილი იწვნია მოსკოვში ლავროვთან შეხვედრის დროს, ისეთი რომ ევროპარლამენტში მისი გადადგომის მოთხოვნით 80-ზე მეტი დეპუტატი გამოვიდა და საშინელი კრიტიკის ქვეშ მოექცა. ამიტომ მთავარია შარლ მიშელი და დანიელსონი რას იტყვიან მოლაპარაკების დასრულების შემდეგ. არ შეიძლება წაყურება და ინის მოჩლექა, როცა საქმე შენი ქვეყნისთვის გრანდიოზულ და დამღუპელ შეცდომას ეხება. ბატონი ბორელის მიერ მოხმობილ ეუთო შემაჯამებელ დოკუმენტში 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნები არაა შეფასებული როგორც თავისუფალი და სამართლიანი. ამის ნაცვლად გვაქვს მხოლოდ შემდეგი ჩანაწერი. არჩევნები იყო ძირითადად კონკურენტული, ფუნდამენტური უფლებები და თავისუფლებები ძირითადად დაცული. ამ ჩანაწერის აკუმულირებით მივიღებთ თავისუფალ სტანდარტს, მაგრამ ვერანაირად სამართლიან სტანდარტს. მსგავსი ტექსტი რუსეთის არჩევნების შეფასებებშიც გვინახავს. Მედიც უკეთესი ტექსტებიც. თავისუფალი და სამართლიანი არის ფორმულა და ეს ფორმულა იწერება სწორედ დოკუმენტში, თუ რა თქმა უნდა დაგმაყოფილებულია. Და როცა ეს ფორმულა არ წერია, ა, ესე იგი დაგმაყოფილებული არაა და ბ, მისი ციტირება მცდარი და არაკორექტულია სულ მცირე. ჟოზეპ ბორელის მიმართ სოციალურ ქსელში დაწყებული შეურაცხმყოფელი კამპანია სატელევიზიო ეთერებიდანაც გაგრძელდა. შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალური მოძრაობა მის მხარდამჭერებს მწვანე შუქს უნთებს, რომ თუნდაც ზედმეტად კრიტიკული და შეურაცხმყოფელი პოზიციების დაფიქსირებისგან თავი არ შეიკავონ და რომ ადრესაც მნიშვნელობა არ აქვს. ყველას აქვს უფლება საკუთარი აზრი გამოხატოს, ვინც არ უნდა იყოს ამა თუ იმ გამონათქვამის, ასე ვთქვათ, ავტორი და ყველას აქვს უფლება საკუთარი შეფასება გააკეთოს. ეს განცხადება ძალიან გავს ნარიშკინის განცხადებას, რუსეთის საგარეო დაზვერვის დირექტორისა, რომელიც ასევე აცხადებს, რომ არჩევნები ჩატარდა სამართლიანად და ოპოზიცია ტყუილად ედავება ჩვენს ოლიგარქს, ტახტსა და ძალაუფლებას.
დასავლეთის კრიტიკის და უარყოფის პარალელურად ოპოზიცია მოლაპარაკებებისას მისი თანამოაზრის ნინო ბურჯანაძის განცხადებებს არ ემიჩნება. ერთიანი საქართველოს ლიდერმა რუსულ მედიასთან ინტერვიუსას თქვა, რომ ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტისთვის გააწვდილი ხელი უხერხულობას არ უქმნის და რომ რუსეთს საქართველოს ურთიერთობის მოგვარება მხოლოდ ვლადიმერ პუტინს შეუძლია. ბურჯანაძე დღესაც ამბობს, რომ ზადარის კიდევ გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც სხვებისთვის მოსაწონი არ იქნება. რომელი გზა, რატო მიდის ჩემი გზა რუსეთისკენ? აბა ვინმე მითხარით? ჩემი გზა მიდის, რომელი განცხადებიდან გამომდინარე? თვითონ რომ ხელის ჩამორთმევას არ უნდა, ნუ თვითონ ყველა ჩემი განცხადება, ყველა ჩემი მოქმედება მიდის იმისკენ, რომ საქართველო გახდეს დამოუკიდებელი რეალურად, ამ მიზნისკენ ვივლი და ყველა, ესე ვთქვათ, მეტნაკლებად ეფექტურ და ესე ვთქვათ, სწორ, ან თუნდაც არასწორ ვიღაცის თვალსაზრისით მექანიზმს გამოვიყენებ. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ აღმაშფოთებელია ოპოზიციის მხრიდან გაჟღერებული შეურაცხყოფა დასავლეთის მისამართით და რომ მსგავსი ნარატივის გატარება მხოლოდ მტრის წისქვილზე ასხამს წყალს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები მიხეილ სააკაშვილის განცხადებასაც იხსენებენ, როდესაც მან დასავლეთს კოლონიალიზმის გადმონაშთი უწოდა. ევროპა ყოველთვის აქ ინსტინქტი, რომ მათ შორის კოლონიალურ გადმონაშთების გამო რა არის დასამალი, რომ ზემოდან ქვემოთ გიყუროს ცოტა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ანტიდასავლური განწყობების გაღვივება ქვეყნის ინტერესების საზიანოდ გადადგმულ ნაბიჯს ნიშნავს. ჰეითერობა ეს ამ დღეებში ძალიან აქტუალური გახდა, ეს სიტყვა სოციალურ ქსელებში სიზღის და სიძულვილის ენა და ამ გზით გამოხატვა თავის პოზიციით. ეს ძალიან ცუდია. როცა ჩვენს ოპონენტებს და მათ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს არ მოსწონთ რომელიღაც განცხადება, თუნდაც ეს იყოს ისეთი სიმართლე, რომელიც მწარე სიმართლის სახით გვევლინებათ მათ, ამ დროს ისინი ფილობენ, რომ თავს დაესხან, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის დასავლეთი, ეს არის ევროკავშირი, ამ ინსტიტუტსაც კი. სამწუხაროა, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც დასავლეთის გზავნილები ოპოზიციის ვიწრო პარტიულ მოლოდინებს არ ამართლებს, ევროკავშირისა და ამერიკის წარმომადგენლები ავტომატურად ხდებიან თავდასხმის ობიექტად. მსგავსი ქცევა ჩვენი ქვეყნის დასავლური კურსისათვის ცალსახად დამაზიანებელია. საქართველოს ოპოზიცია ძალიან უცნაურად იქცევა, იმიტომ რომ თუ რაიმე განცხადება მოსწონთ, ისინი ამას აცხადებენ როგორც ბიბლიურ ჭეშმარიტებას და თუ რაიმე განცხადება არ მოსწონთ, ამ შემთხვევაში ისინი იქცევიან სრულიად დესტრუქციულად, პრაქტიკულად არამხოლოდ განცხადების ავტორს აკრიტიკებენ, აკრიტიკებენ მთლიანად დასავლეთს, მხოლოდ ჩვენს მეგობარ სამყაროს. ახალი არ არის, რომ ოპოზიციის ნაწილი დიპლომატებს შეურაცხყოფს, მათ შორის თავდასხმის ობიექტები ახლო წარსულში ამერიკის და ევროკავშირის ელჩები გახდნენ. ოპოზიციის ნაწილმა მარაზმიც კი უწოდა მოლაპარაკებების ინფორმაც, რომელიც ფასილიტატორმა ელჩებმა შეარჩიეს და რომლის მიხედვითაც მოლაპარაკებების დასრულებამდე დეტალები არ უნდა გასაჯაროვდეს. ევროკავშირის ასოცირების საბჭო საქართველოს პროგრესს იწონებს. შემაჯამებელ დოკუმენტში კანონის უზენაესობის და პენდენციურ სფეროებში რეფორმებიც მოხდა. ისევე როგორც რუსეთის ოკუპაცია და მზადყოფნა, გაგრძელდეს საქართველოს მხარდაჭერა ყველა მიმართულებით. რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ ერთი დასტური ქვეყნისთვის? ნინო არულიანი საუბრობს ამ თემაზე. ხატი, ასოცირების საბჭოს მიერ აღიარებული პროგრესი ჩვენი ქვეყნისთვის ევროპულ ოჯახში ინტეგრაციის დასტურია და დასტურია იმისაც, რომ ევროპა საქართველოს რეგიონში მთავარ საყრდენად განიხილავს. ასეთია ბრიუსელში გაკეთებულ შეფასებებთან დაკავშირებით განცხადებები უკვე თბილისში მართველი გუნდისგანაც და ოპოზიციის წარმომადგენლებისგანაც მოვისმინეთ შეფასებები, რომელსაც მაყურებელი უკვე სიუჟეტში ნახავს. მანამდე კი გეტყვით, რომ ასოცირების საბჭო ამბობს, რომ საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში აქვს ბევრი პროგრესი სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის პროგრესი ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, ეკონომიკის განვითარებასა და ასევე ინსტიტუტების გაძლიერებასთან დაკავშირებით. თუმცა ამავე დოკუმენტში, რომელიც პრესრელიზის სახით გამოქვეყნდა, საუბარია, რომ საქართველომ კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადადგას სასამართლოს დამოუკიდებლობის მიმართულებით. ასოცირების საბჭო მიესალმა საქართველოს პროგრესს ევროპულ გზაზე. ევროკავშირი რჩება საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორად. ამ ევროპული გზავნილებით ასოცირების საბჭო საქართველოს პროგრესს უწონებს და მეექვსე შეხვედრის შემდეგ შემაჯამებელ დოკუმენტში ამბობს, რომ ქვეყანაში მიმდინარე უწყვეტი რეფორმები უაღრესად მნიშვნელოვანია.
აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის. ამავე დოკუმენტით საქართველო და ევროკავშირი, ანუ ორივე მხარე აღიარებს, რომ საქართველოს ევროპული მისწრაფებები, მისი ევროპული არჩევანი და საერთო მიზანია განაგრძოს დემოკრატიული, სტაბილური და წარმატებული ქვეყნის შენება. ორივე მხარემ კიდევ ერთხელ დაადასტურა უწყვეტი ვალდებულება ხელშესახები სარგებელი მოუტანონ საქართველოს მოქალაქეებს თანამშრომლობის ძირითად სფეროებში. ეკონომიკური განვითარება და საბაზრო შესაძლებლობები, ინსტიტუტების გაძლიერება და კარგი მმართველობა, დაკავშირებულობა, ენერგოეფექტურობა, გარე და კლიმატური ცვლილებები, მობილობისა და ხალხთა შორის კონტაქტების გაძლიერება, ასოცირების საბჭო მიესალმა საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს კანონის უზენაესობისა და პენიტენციალურ სფეროებში რეფორმების განხორციელების კუთხით. სფეროსადაც შემდგომი წინსვლა საჭირო არის მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობისა და ანგარიშ ვალდებულების გაძლიერების და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა დანიშნვის პროცესის ევროპულ სტანდარტებთან დაახლოების კუთხით. ევროკავშირმა კვლავ დაადასტურა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. ასოცირების საბჭო მიესალმა ადამიანის უფლებათა სტრატეგიისა და მისი სამოქმედო გეგმის განხორციელებაში მიღწეულ პროგრესს. გზავნილები ევროპიდან მხოლოდ ამით არ სრულდება. ოფიციალურ პრესრელიზში ვკითხულობთ, რომ ასოცირების საბჭო შეშფოთებულია რუსეთის ქმედებებით ოკუპირებულ რეგიონებში და ცნობა დიღებს ევროპული სასამართლოს ისტორიულ გადაწყვეტილებას აკავშირებით. ურებრივი ასეთი ტიპის დოკუმენტებში ყოველთვის არის ხოლმე მხარდამჭერი ჩანაწერები. იქ არის საუბარი საქართველოში საქართველოსთან სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავების მნიშვნელობაზე, არის საუბარი მიგრაციული პროცესების მოწესრიგების და იქ არსებული პოზიტიური დინამიკის შესახებ, იქ არის საუბარი კონფლიქტებთან დაკავშირებით, ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, არის საკმაოდ მკაცრი მოწოდებები გაკეთებული რუსეთთან მიმართებაში და ეს ყველაფერი ბუნებრივია კარგია, მაგრამ ეს ყველაფერი არის რუტინულად და რეგულარულად ბოლო წლების განმავლობაში სერიოზული გამოწვევების წინაშე შედგას ქვეყანა. საუბარი იყო იმ ფუნდამენტურ პრობლემაზე, რომელიც როგორც შეგვახსენეს, არის ქვაკუთხედი დემოკრატიული, თავისუფალი და ევროპული სახელმწიფოსი, კერძოდ კი სასამართლო სისტემა, რომელიც ქვეყანაში უბრალოდ არ არსებობს. ქვეყნის პროგრესის აღიარება დღეს ოპოზიციასაც მოუწია, თუმცა ოპოზიციის ერთი ნაწილი პოლიტიკურ პოზას არ იცვლის. ქართული ოცნება კი ამბობს, რომ საბჭო შეფასებები ევროპულ ოჯახთან კიდევ უფრო გვაახლოვებს და ევროპა კიდევ ერთხელ ამბობს, რომ საქართველო რეგიონში დემოკრატიის საყრდენია. საქართველო ევროკავშირის ასოცირების საბჭომ დაადასტურა მზაობა ხელი შეუწყონ ევროკავშირთან საქართველოს უფრო ღრმა პოლიტიკურ ასოცირებას და ეკონომიკურ ინტეგრაციას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ორივე მხარემ აღიარა საქართველოს ევროპული მისწრაფებები. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ მიაწოდა ევროკავშირს ინფორმაცია იმ მძიმე დარღვევების შესახებ, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ხდება, მათ შორის ზაზა გახელაძის დაკავებასთან დაკავშირებით. საქართველო ბოლო წლებში და განსაკუთრებით ბოლო ხანებში აღიარებულია საყოველთაოდ, რომ წარმოადგენს დემოკრატიის ერთ-ერთ ყველაზე იშვიათ დასაყრდენს რეგიონში. ჩვენი დემოკრატიული პროცესი მიმდინარეობს ძალიან ტარად და მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული ემოციური შეფასებები სხვადასხვა პოლიტიკოსების, როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ, კარგად ჩანს საქართველოს მიერ განხორციელებული პროგრესი. ასოცირების საბჭოს ბოლო შეფასებები გასულ წლებს დავით ზალკალიანმა შეადარა და საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ახალი დოკუმენტი სხვებისგან გამორჩეულია, რაც სტრატეგიული პარტნიორობის მყარი დადასტურება. ძალიან მისასალმებელი არის, რომ ამ დოკუმენტში ძალიან კაფიოდ ხაზგასმით არის დაფიქსირებული საქართველოს ევროპული მისწრაფება და საქართველოს ევროპული არჩევანი. ასოცირების საბჭოს საბოლოო დეკლარაციაში ამის ასახვა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშესახების შედეგია. ისევე როგორც აღნიშნა იმისა, რომ საქართველო ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორია და განსაკუთრებით არის გამოყოფილი მისი როლი როგორც რეგიონში, ისე შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში. საქართველო ევროკავშირის ასოცირების საბჭოს რიგით მეექვსე შეხვედრა ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში გუშინ გაიმართა. ბრიუსელში მხარეებმა მხარეებს შორის არსებული ურთიერთობები შეაფასეს და შეაჯამეს რეფორმები, რომელიც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებით ევროპული ოჯახის წევრობისთვის დაევალა.
ჩვენ ველოდებით უმრავლესობის ლიდერების განცხადებას დღევანდელი მოლაპარაკების შემდეგ. როგორც იცით, დიალოგის მორიგი რაუნდი შედგა შვედი დიპლომატის მედიაციის პირობებში და ოპოზიციის წარმომადგენელთაგან რაც მოვისმინეთ, ისინი დეტალებზე აღარ საუბრობდნენ დღეს, თქვეს რომ ეს იყო შინაარსიანი, მაგრამ რთული დღე და რომ მოლაპარაკებები გაგრძელდება ხვალაც. ველით ქართული ოცნების ლიდერებს და მათ განცხადებებს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ახლა კიდევ დედაქალაქში მიმდინარე მნიშვნელოვანი პროექტები, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება, საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა და ახალი სამაშრუტო ქსელის განვითარება. ეს იმ სატრანსპორტო რეფორმის მთავარი შემადგენელია, რომელიც 2023 წლისთვის უნდა დასრულდეს. მანამდე კი ინტეგრირებულ სისტემას ახალი მიკროავტობუსები ემატება. ის ადამიანები, რომლებიც მეტროსა და ავტობუსში შეღავათიანი ტარიფებით მგზავრობენ, ანალოგიური მომსახურებით მიკროავტობუსებშიც ისარგებლებენ. ნუცა ტრაპაიძეა პირდაპირ ეთერში. დახლობით ერთი თვეა დედაქალაქის ქუჩებში ახალი მიკროავტობუსები გამოჩნდა. ამ ეტაპზე თბილისში 300 სამარშრუტო ტაქსი მოძრაობს. სექტემბრის თვეში კი ქვეყანაში დამატებით 700 მანქანა ჩამოვა, რითაც მიკროავტობუსების პარკი სრულად განახლდება. იცვლება მგზავრობის ტარიფიც. მიკროავტობუსებში სხვა საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ანუ მეტროსა და ავტობუსის მსგავსად 50 თეთრი იქნება საფასური. ამას გარდა 1 აპრილიდან ჩაეშვება ტრანსპორტის ინტეგრირებული სისტემა, რაც გულისხმობს, რომ მოქალაქეები შეღავათ თუკო მიკროავტობუსებშიც ისარგებლებენ. სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმის მიზანია დედაქალაქის მოსახლეობის დიდი ნაწილი ავტომობილებიდან საზოგადოებრივ ტრანსპორტში გადაჯდეს, რაც დედაქალაქში დაგროვებულ ბევრ პრობლემას მოაგვარებს. სწრაფი ხელმისაწვდომი და კომფორტული ასეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტის შექმნაზე მუშაობს დღეს დედაქალაქის მერია. ავტობუსებისა და მიკროავტობუსების პარკის განახლების შემდეგ ტრანსპორტის ინტეგრირებული სისტემაც იცვლება, რაც გულისხმობს, რომ ერთი გადახდიდან 90 წუთის განმავლობაში უფასოდ გადაჯდომა, გარდა მეტროსა და ავტობუსის, ახლა სამარშრუტო ტაქსებშიც იქნება შესაძლებელი. ეს ინტეგრირებული სისტემა პირველ ეტაპზე მუშაობს მხოლოდ იმ 300 ახალ მიკროავტობუსში, რომელიც დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მხრიდან იქნა შემოყვანილი. რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება მომავალში და გავრცელდება სხვა იმ ახალ მიკროავტობუსებზე, რომელიც სექტემბერში უნდა შემოვიდეს. დაახლოებით დამატებით 700 ერთეული მიკროავტობუსი დაემატება ქალაქს. მიკროავტობუსებზე გავრცელდება ის შეღავათიანი ტარიფების სისტემაც, რომლითაც მოქალაქეთა ნაწილი უკვე სარგებლობს მეტროსა თუ ავტობუსში. საუბარია მაგალითად პენსიონერებზე, მოსწავლეებზე, სტუდენტებსა და სოციალურად დაუცველებზე. მაყოფილი ვიქნები ძალიან, რომ აი ესე იყოს მიღებული ეს ყველაფერი საკითხები და მოგვარდეს ტრანსპორტის სიტუაცია ქალაქში. უნდა იყოს სიაფირო ხალხმა შეძლოს ერთ ადგილიდან მეორე ადგილზე გადასვლა თავის. ზო მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მითუმეტეს ესეთი შეღავათი მოსახლეობისთვის ძალიან კარგი იქნება. დედაქალაქში არსებული საცობები, რომ განიტვირთოს, ასევე მოგვარდეს აერის დაბინძურებისა და სხვა ბევრი პრობლემა. მნიშვნელოვანია მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლოს. ამას გვეუბნებიან სფეროს ექსპერტები, დღეს და ქალაქში დაწყებულ სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმას იწონებენ. როდესაც საუბრობთ საცობებზე, მისგან გამოწვეულ ზიანზე, როგორც ზედმეტ ეკონომიკურ დანახარზე, აერის დაბინძურებას და ამ ერთადერთი ამოსავალი წერტილი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება და ყველა ეს პრობლემა ასე დაძლიეს განვითარებულმა ქალაქებმა. ამიტომ პოლიტიკა მიმართული საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებისკენ არის სწორი და ჩვენ ამას მივესალმებით. რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი, რომ ეს ყველაფერი უფრო სწრაფად მოხდეს. სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმის მნიშვნელობაზე გაამახვილეს დღეს ყურადღება საკანონმდებლო ორგანოშიც. ძალიან მნიშვნელოვანია პროექტები ასევე, რომელიც ხორციელდება სატრანსპორტო პოლიტიკის განხორციელებასთან დაკავშირებით. თბილისს აქვს ძალიან სწორი გეზი სატრანსპორტო პოლიტიკის განხორციელებასთან დაკავშირებით და დღეს კახკალაძემ აღნიშნა, რომ იწყება ინტეგრირებული გადახდის სისტემის განხორციელება იმ მას ახალ მიკროავტობუსში, რომელიც უკვე ჩაერთო სატრანსპორტო ქსელში. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო თბილისის მიკროავტობუსების ჩართვა მუნიციპალური ტრანსპორტის ერთიან საგადასახადო სისტემაში, რაც განაპირობებს იმას, რომ ცირდება გარკვეული პერიოდი მიკროავტობუსების ფასი და ყველა საქართველოს მოქალაქე, რომელიც სარგებლობდა შეღავათით მუნიციპალურ ტრანსპორტში, ისარგებლებს ასევე მიკროავტობუსებში იგივე შეღავათებით. სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმა 2023 წლისთვის უნდა დასრულდეს, რაც ავტოპარკის სრულად განახლებასთან ერთად ინფრასტრუქტურულ სამუშაოს, მათ შორის დამატებით ბასლაინებსა და ახალ მარშრუტებს გულისხმობს.
Marketilis khevshi parkis sareabilitatsio samshaoebi iqeba. Rekreatsiul sirtseshi sabavsho moednebi sportuli infrastruktura, ghia amfiteatri, shatrevani, skate parki da gadmosakhedi pakhani moeqeba. Aseve ganakhldeba saphekhmalo khidi velobiliki da sheikneba zaglebis gasasernebeli sirtse. Parki srulad adaptirebuli ikneba shezguduli shesazleblobis mkhone mokhalakheebisatvis. Marketilis khevis am 3 hektrian monakvetse tslebis tsin parki iqo gashenebuli. Dges ki es adgili nagavsaqrelat da upatrono zaglebis tavshesapra da aktseuli. Am territoriaze daakhloobit 40000 adamiani tskhovrobs. Mosakhleoba guiqoba rom ma dasakhlebashi alternativuli sirtsis ararsebobis gamo bavshobi khshirat am dangreuli shadrevlis nangrevebtan tamashobden. Erti ai es iqo rom moudiodit da visvenebdit. Khoda esats ise dreshi ara eguli mtkivara. გავისენოთ თან მეშინი რაღაც ამტყუფარა ვიგინოთ და აკრო პატარებავშები დაღოხავენ აი ცუდვებია დედაქალაქის მერია დღეიდან ვარკეთილის ხევის რეაბილიტაციას იწყებს კახაკალაძის განცხადებით სამგორის რაიონში თბილის კიდევ ერთი რეკრეაციული ზონა შეემატება პროექტის ფარგლებში მოეწყობა მოსასვენებელი ადგილები საბავშვო სივრცეები ატრაქციონები სპორტული და გასართობი მოედნებით მდგომარეობა არის კატასტროფული ყველანაირად გაუბედურებული, განადგურებული არის არსებული ტერიტორია, რომელიც 3 ჰექტარზე არის გადაჭიმული და ვიწყებთ ვარკეთილის ხევის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და თბილისის კიდევ ერთი ძალიან მაგარი პარკი შეემატება. ამ პროექტის ფარგლებში მოეწყობა მოსასვენებელი სივრცეები, საჭრდილოებით სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის განკუთვნილი საბავშვო მოედნები. ვარკეთილის ხევის ახალ პარკს ღია ამფითეატრი და ახალი შადრევანი ექნება. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია სკეით პარკის, გადმოსახედი ბაქნისა და განახლებული საფეხმავლო ხიდის რეაბილიტაციაც. თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურში განმარტავენ, რომ მოეწყობა ველობილიკები და შეიქმნება ძაღლების სასეირნო სივრცეები. პროექტი მოიცავს 6-თვიან სამუშაოებს. პროექტის ღირებული ყვა შეადგენს 5 მილიონ ნახევარს, რომელშიც გათვალისწინებულია მთლიანად ახლიდან მოწყობა ყველა საჭირო საინჟინრო კომუნიკაციის, შადრევნის, სათამაშო მოედნების, ასე ინობილიკების, საჭიროებების გადმოსახედის ყველა ინფრასტრუქტურით, რაც საჭიროა საქალაქო პარკისთვის, ეს პარკი იქნება უზრუნველყოფილი. ახალი რეკრეაციული სივრცე სრულად იქნება რეაბილიტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ბუნებრივი რესურსის შენარჩუნებასთან ერთად იგეგმება ახალი ხემცენარეების დარგვაც. პარკის ტერიტორიაზე სამუშაოები მიმდინარე წლის ოქტომბერში უნდა დასრულდეს. საქართველოში ვაქცინაცია გრძელდება დღეს ქვეყანაში დამატებით იმუნიზაციის კიდევ 35 პუნქტი გაიხსნა. ამ დროისათვის AstraZeneca-ს ვაქცინით 64 სამედიცინო დაწესებულებაში 2719 მედიკოსი აიცრა. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები კოლეგებს კიდევ უფრო მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებენ. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით AstraZeneca-ს ანტიდოტით აცრილებში გვერდითი მოვლენები არ გამოვლენილა. რა თქმა უნდა, საჭიროება ევრად უფრო მეტია ვიდრე ვაქცინების რაოდენობა, ასე რომ ის რომ ვაქცინების გამოყენება დათვისება სწრაფად ვერ მოხდება, დღეს ამისი საშიშრობა ნამდვილად არ არის. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, დაკვირვების ვადა თვის ბოლომდეა, თუ ექიმები, რომლებსაც პანდემიის პროცესში ყველაზე მეტი ვალდებულება და გამოწვევა აქვთ, ვაქცინის ამ პარტიას არ აითვისებენ, ავტომატურად შანსი შემდეგ პრიორიტეტულ ჯგუფს მიეცემა. ამ დროისთვის არც ევროპის წამლის მარეგულირებელი არ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია არ ადასტურებს მის შედეგობრივ კავშირს AstraZeneca-ს და გვერდით მოვლენებს შორის. იმის და მიხედვით თუ როგორი იქნება სამედიცინო პერსონალის აქტივობა, უკვე მიღებული იქნება გადაწყვეტილება შემდეგი სამიზნე ჯგუფისთვის ფანჯრის ანუ რეგისტრაციის შესაძლებლობის გახსნის თაობაზე. ეს არის თავშესაფრების ბენეფიციარები, მათი პერსონალი და უკვე მერე მოყვება ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლები. ვაქცინაციის მესამე დღეს იმუნიზაცია ქვეყნის მასშტაბით დამატებით 35 პუნქტში მედიკოსებისთვის დილის 10 საათზე დაიწყო. აცრის პროცესმა ქვეყნის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი მოიცვა. ამ დრომდე ყველაზე მაღალი აქტივობით დედაქალაქის შემდეგ აჭარა გამოირჩევა. აქ AstraZeneca-ს ყველაზე დიდი 3980 დოზა არის გაგზავნილი. სამეგრელო ზემოსვანეთში შემოტანილია AstraZeneca-ს COVID საწინააღმდეგო ვაქცინა 3100 დოზა. დღეს უკვე ჩაერთო მარტვილი და სენაკის მუნიციპალიტეტები. ამ ეტაპისთვის 100-მდე მედიკოსს უკვე ჩატარებული აქვს ვაქცინა. დაახლოებით 230-ზე მეტი ადამიანია სამედიცინო პირი აცრილი. ჩვენ ავთვლით, რომ პროცესი მიმდინარეობს ცუდად, პირიქით, ინტენსიურობა უფრო მეტად იზრდება. რაც შეეხება სკეპტიკურად განწყობილ სამედიცინო პირს, ასეთები შეიძლება ითქვას არის ერთეული. დღეს უკვე ჩაერთო ორი ლოკაცია, ესენია კასპის მედალფა და ხაშურის ახალი კლინიკა და დღეს აიცრა სულ 48 სამედიცინო პერსონალი.
დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სპეციალურ პორტალზე ამ დროისთვის 5750 მოქალაქეა რეგისტრირებული, მათგან 2719 მედიკოსი უკვე აცრილია. ერთ-ერთი პირდაპირ ეთერში იეშვილის კლინიკაში ამავე კლინიკის ალერგოლოგი ბიძინა კულუმბეკოვი აიცრა. ამ დრომდე გვერდითი მოვლენები აცრილთა შორის არ გამოვლენილა, მედიკოსებს კოლეგების ჩართულობის იმედი აქვთ. ეს არის სიმბოლური განსახიერება იმის, რომ ჩემთვის დასრულდა პანდემია. თუ გინდა რომ ჩვენმა ქვეყანამ გააგრძელოს ფუნქციონირება, მუდმივად არ ვიყო დაუსრულებელ მარათონში, დავიკეტეთ, დავიხურეთ. ყველამ უნდა პასუხისმგებლობა მაქსიმალური გამოავლინოს. ეს არ არის არავითარ საშიშროებასთან დაკავშირებული. ყველა რისკი, ყველა საფრთხე არის გათვლილი. ამიტომაც კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას ვაქცინაციისკენ. ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით დღეს საპატრიარქომ განცხადება გამოაქვეყნა. მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართვაში ნათქვამია, რომ ეკლესია სინოდის ბოლო შეკრების განჩინებით ხელმძღვანელობს და ამბობს მხოლოდ იმას, რომ ვაქცინაცია ნებისმიერი ადამიანის პირადი და თავისუფალი არჩევანია. ნებისმიერი ადამიანი მიუხედავად მისი საზოგადოებრივი მდგომარეობისა, საჯარო თუ კერძო საქმიანობისა, შევიწროების, შეურაცხყოფისა და დევნის ობიექტი არ უნდა გახდეს, როგორც აცრის, ისე აუცილებლობის შემთხვევაში. საქართველოს ეკლესია დიდადაფასებს იმ სიკეთეს, რაც ზოგადად მედიცინას მოაქვს ადამიანების ჯანმრთელობის დაცვისთვის, თუმცა პასუხისმგებლობას ვერ აიღებს ვაქცინაციის პროპაგანდასთან მიმართებაში, რადგან ეს ჯანდაცვის მუშაკთა კომპეტენცია და პასუხისმგებლობაა. AstraZeneca-ს ვაქცინით აცრილთა რაოდენობა კი მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში მატულობს. ცნობილი გახდა, რომ დიდი ბრიტანეთის სამეფო ოჯახის წევრები სწორედ AstraZeneca-ს ვაქცინით აიცრნენ. პარალელურად ევროპის წამლების სააგენტოს საგანგებო შეხვედრა აქვს ჩანიშნული. მიზეზი ევროპის რამდენიმე ქვეყნის მიერ ვაქცინის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული სკეპტიციზმი გახდა. თუმცა ექსპერტები აცხადებენ, რომ AstraZeneca-ს ვაქცინის უპირატესობა გვერდითი ეფექტების რისკს აღემატება და ამ დროისთვის გვერდით მოვლენებთან მისი პირდაპირ კავშირი არ დადასტურებულა. პოლიციამ გოგი წულაია დააპატიმრა ძალადობის ბრალდებით თბილისში. გამოძიების ინფორმაციით მან ნაცნობ ქალზე ფიზიკურად იძალადა. სავარაუდოდ მსხვერპლს დაზიანებების ხეული სხვადასხვა ადგილას აღენიშნება, მას ექსპერტიზა უკვე ჩაუტარეს. წულაიას თანამოაზრეები პოლიტიკურ სპეკულაციაზე საუბრობენ, ეს დანაშაული კი დამტკიცების შემთხვევაში ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. ცხოველური ჟინი გაუჩნდა, შეურაცხყოფილი, გამცირებული, გუნატკენი, ყველაფერი. დანახეთ კიდევ ეს მონაკვეთია, ყელში მაქვს სადღაც აღრა, აღი მაქვს კიდევ და ზურგი. დაზიანებები ყელის კიდურებისა და ზურგის არეში. ახალგაზრდა ქალი პოლიტიკოს გოგი წულაიას სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს. 18 საათიანი გამოკითხვის შემდეგ სავარაუდო მსხვერპლი გვიყვება, რომ წულაია არაფხიზელ მდგომარეობაში მას თავს დაესხა. თავის დაღწევა კი მას შემდეგ შეძლო, რაც პატრულში დარეკვით დაემუქრა. მე და ბატონი გოგი წლებია მეგობრობთ. ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობა გვაქვს. ხოვა რომ ბატონ გიორგი მარგველაშვილთან ჰქონდა შეხვედრა დანიშნული და უნდოდა რომ ამ მოლაპარაკებაზე მას თან ყოფილიყავით. მეგობრულას უთხარი რომ თუ კი რამე შემეძლია რა თქმა უნდა დაგიდგებით გვერდით. მოკლედ მერე რაღაც დალია, მერე რაღაც ვერ მოზომა და ნუ ერთი სიტყვით ძალიან ისეთი მივიღეთ ის შედეგი რაც მივიღე და ძალიან შეურაცხყოფილი ვარ. მე ვფიქრობ, რომ ძალადობა ცდილობდა და რაღაც თავისი ჟინის მოკვლა ცდილობდა. ბატონ გოგისაც მოხვდა ჩემგან. მოძალადი ადამიანი ყველა უნდა დაისაჯოს და რატო? იმიტომ რომ ჩემს დღეში და ჩემი გზის გავლა რო არ მოუწიოს. მომხდარიდან მალევე გოგი წულაია გადაუდებელი საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შედეგად ძალადობის ბრალდებით დააკავეს. წულაიას მეგობარი, რომელთან ერთადაც ის ქუთაისიდან თბილისში გიორგი მარგველაშვილთან შესახვედრად ჩამოვიდა, ადასტურებს, რომ საცხოვრებელ ბინაში ალკოჰოლი მართლაც მიიტანეს და დალიეს. თუმცა ქალზე ძალადობის ბრალდებას პოლიტიკურ სპეკულაციას უწოდებს და სავარაუდო მსხვერპლს სიცრუეში ადანაშაულებს. ამას უკავშირებ ახალი პარტიის ჩამოყალიბებას აპირებ და აქტიურობდა ძალიან ამ ბოლო დროს და ალბათ თავრობის ლანძღვაზე რო გადავიდა, გაცემ პასუხი საკადრისი, როგორც თვითონ თვლია. ეს ქალი არის, როგორც გოგიდან ვიცი მე გადმოცემით, ნაცნობი არის, არავითარი მეგობარი. ძალადობის ფაქტს უარყოფს გოგი წულაია. დაკავებული სუფლებადამცველი გვიყვება, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფ იმ დროს დააკავეს, როდესაც მას ეძინა. ადვოკატი ვალერი გელბახიანი არ გამორიცხავს, რომ ქალმა დაზიანებები თვითონ მიიღენა. დაზიანება შეგიძლიათ ეხლა თქვენ რაღაცა მეათ ხელა მიიღებ დაზიანება, მაგრამ გოგი წულაია შესაძლოა მოულოდნელი, იმიტომ რომ მათ ქონდათ შესანიშნავი პირადი ურთიერთობები.
და ქუთაისიდან წამოვიდნენ, მარტო არ წამოსულა, სამნი წამოვიდნენ, მოწმე არსებობს, რომ ძალიან ნორმალური მეგობრული ურთიერთობები ჰქონდათ. არანაირი ერთმანეთში დაპირისპირება, კონფლიქტი დასრულში, არაფერი, საუბრობდნენ პრობლემებზე. და ეს პრობლემები შემდეგ პრობლემა გამოიწვია კამათი, რაღაც მოყვა როგორც ჩანს კონფლიქტი და მაგითო გამოიძახა პატრული. ახალგაზრდა ქალის სავარაუდო მსხვერპლის სხეულზე მრავლობით დაზიანებებს ექსპერტიზა უტარდება. პოლიტიკოს გოგი წულაიას ბრალს ოფიციალურად ხვალწარუდგენენ. გამოძიება 126 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც ძალადობას გულისხმობს. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ველით უმრავლესობის ლიდერების განცხადებებს მას შემდეგ, რაც დიალოგის მორიგი რაუნდი დასრულდა, ჯერ მხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენელთა კომენტარები მოვისმინეთ, რომ ეს იყო შინაარსიანი და რთული პროცესი და პროცესი გაგრძელდება ხვალად შვედი დიპლომატის მედიაციით. ქართული ცნების წარმომადგენელთა განცხადებები ჯერჯერობით არ მოგვისმენია, როგორ შეაფასებენ ისინი დღევანდელ დღეს. ახალი სპორტის სიახლეები და დიმიტრი ობოლაძე.